31 დეკემბრის საღამოს ტყიბულის მუნიციპალური თეატრის სცენაზე საახალწლო კონცერტი გაიმართა. საზეიმო განწყობა იგრძნობოდა როგორც შენობაში, ისე თეატრის გარეთ მყოფ ტყიბულელებს შორის. 2014 წლის შემობრძანება განსაკუთრებული ხალისით სცენიდან მიულოცეს თანაქალაქელებს დედაშვილმა ფიფქიებმა. საკონცერტო პროგრამა მთლიანად 20-მდე ენერგიული და ემოციური ნომრით იყო დატვირთული. Ახალი კოსტიუმებით გალამაზებული სანახაობა შესთავაზეს მაყურებელს ტყიბულში მოქმედმა ქორეოგრაფიულმა კოლექტივებმა. შესრულდა არაერთი ახალი ცეკვა თუ კომპოზიცია. Ახალი წელი მიულოცეს საკუთარი შემოქმედებით დარბაზში მჯდომ თანაქალაქელებს ყოველასათვის საყვარელმა ვოკალურმა ანსამბლებმა. ღონისძიების წამყვანი მაია ფრეგაძე დარბაზის განწყობის ამაღლებაზე ზრუნავდა და დროდადრო საახალწლო შეძახილებით ამხნევებდა მაყურებელს. Საახალწლო კონცერტს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანო და ხელმძღვანელებიც დაესწრნენ და თითოეული ტყიბულელის სადღესასწაულო განწყობას ისინი შეუერთდნენ. ჩემს ქალაქს, ჩემს ქვეყანას გულოცავ დამდეგ შობა ახალწელიწადს, ასრულებდნენ მრავალს, უსულებდნენ ბედნიერების, სიხარულის, სიყვარულის, ერთობის მრავალ ჟამიერ ყოფილიყოს. ბედნიერების, სიკეთის და სიხარულის წელი ყოფილიყოს. ჩვენი ქვეყნის გამხდიანების. ყოველი ახალი წელი ახლის დასაწყისია. ამიტომ ჩვენ ახალ-ახალი შემართებით, ახალი იმედებით, ახალი წლებით, ახალი სიტყვები ვხდებით ამახასიათებლად. ყველა ტყიბულელს მიულოცავ და მინდა ბედნიერი იყოს. ყველა ჩემი ქალაქის გულში, ჩემი ოკრიბლები, ყველა ცოტაცვალე, გაიხარნა. სულითა და გულით ვულოცავ ჩემს ოკრიბელ ხალხს, ჩემს იმერეთს, ჩემს ტყიბულს, ჩემს საყვარელ ადამიანებს. გამდეგ 2014 წელს ძალიან მინდა რომ დაგვებედა საფხაზეთის და სამაჩაბლოს დაბრუნება, მინდა რომ გამთლიანდეს შენი მიწა-წყალი. ვუსურებ ყველა ოჯახს სიმშვიდეს პირველ ყოვლისა, სიყვარულს და ბედნიერებას. ღონისძიება იყო არაჩვეულებრივი. არ ველოდით ასეთ გამოცოცხლებას ტკერბულში. ყველაფერი იყო ძალიან ლამაზად ორგანიზებული. ახალგაზრდების შემართება იყო აი სანიმუშო, რომლებმაც ჩაგვისახეს ძალიან დიდი იმედი, დიდი მომავლის, კარგი მომავლის და ისეთი ქვეყნის შექმნის, რომელ ქვეყანაში ჩვენმა შვილებმა უნდა იცხოვროს. გილოცავ ჩემო ლამაზო ტყიბულელს ახალწელს, მრავალს დაესწარიცო, ჯამრთელად, ბედნიერად თქვენი ოჯახებით უხვიდა იმედიანი მომავალი ქონათ. ძალიან კარგი იყო ყველაფერი. მეც აქ დაბადებული გაზრდილი ვარ, აქ ბევრჯერ მიცეკვია, აქ ბევრჯერ მიმხიარულია და მიხარია, რომ ასეთი კარგი ახალგაზრდობა გვეზრდება და ახალ წლებს ვულოცავ ყველას ოჯახს. მთელი ტყიბულის მოსახლეობას, მთელი სულითა და გულით ვულოცავ ახალ დამდეგ ახალ წელს. ვუსურვ წარმატებებს წინსვლას, ბედნიერებას და რაც თავარია მშვიდობას მთელ საქართველოს. ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი ღონისძიებით, ძალიან სასიამოვნო იყო, ლამაზი იყო ძალიან ყველაფერი. 2014 წლის დადგომამდე საახალწლო კონცერტის დასრულების შემდეგ ტყიბულის ზეცა გრანდიოზულმა ფოიერვერკმა გაალამაზა.